ორიგი სასტიკი მკვლელობა თბილისში მსხვერპლი ისე უცხოელია. ფორმულასთვის ცნობილი ხდება, რომ ახალგაზრდა ქალი გვიან ღამით მოკლეს გაზაფხულის ქუჩაზე, სადაც ის მცირეწლოვან შვილთან ერთად ცხოვრობდა. ერთ-ერთი ვერსიით მას ყოფილ ქმართან ზურაბ ბერიძესთან ბავშვთან დაკავშირებით დავა ჰქონდა. ზურაბ ბერიძე ბათუმის ყოფილი ვიცემერია. ამ წუთებში მის საცხოვრებელ სახლში გამომძიებლები მუშაობენ. აქვს თუ არა მას კავშირი მკვლელობასთან? თამარ თედიაშვილი მუშაობს საქმეზე და დეტალებს ახლა სწორედ მისგან გავიგებთ. დიახ, გურამ, ზურაბ ბერიძის საცხოვრებელ სახლში მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედებები. ახმედ მელაშვილის ქუჩაზე მობილიზებულები არიან სამართალდამცავები. ისინი კომენტარს არ აკეთებენ, თუმცა როგორც ჩვენთვის ცნობილია, ამ წუთებში მიმდინარეობს როგორც ზურაბ ბერიძისა და მისი ოჯახის წევრების გამოკითხვა, ასევე მის საცხოვრებელ სახლში ჩხრეკის ოპერაცია. გარდაცვლილ ანასტასია შატალოვას ზურაბ ბერიძესთან ჰყავს საერთო შვილი. ის ედავებოდა ბათუმის ყოფილ ვიცემერს ბავშვთან დაკავშირებით და მას ბავშვის მოტყუებით წაყვანაში ადანაშაულებდა. რაღაც პერიოდის განმავლობაში არასრულწლოვანი მამასთან იზრდებოდა, ხოლო შემდეგ უკვე სასამართლო გადაწყვეტილების თანახმად არასრულწლოვანი დედას დაუბრუნეს. და როგორც ჩვენთვის ცნობილია, ის ბოლო პერიოდში დედასთან თბილისში იზრდებოდა. 2 საათზე მეტია უკვე მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედებები. ეს სავარაუდოდ უკავშირდება თბილისში მომხდარ მკვლელობას. როგორც ჩვენთვის ცნობილია, ზურაბ ბერიძის ადვოკატი ესწრება როგორც გამოკითხვის, ასევე ჩხრეკის ოპერაციას. ზურაბ ბერიძესთან ადრე ხარ სამში გამოკითხვაზე თუ რა? აბა სად მიდი ხარ ბატონო? აუ შედარავდიო ხო ბატონო? არა, სხვა გამიდე რა არ შეიძლება. რა გამოსვლა? მაშინ რა გასა გამოძიებო მოქმედებები მიმდინარეობს რო გითხრათ? ამასთან დაკავშირებით ვერ მოხდა. ბატონო, ზურაბ ბერიძის სახლში მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედებები? არ ვიცით ჯე რაფერი, ჩვენც მონაზლეობ საგამოძიებო მოქმედებებში, ას გახდება ჩვენთვის ცნობილი და შესაბამისად თუ კი ჩვენს მიერ გაცემული ინფორმაციის გამოძიებას არ შეექმნება, ესე ვთქვათ, ხელი თუ არ შეეშლება გამოძიების მიმდინარეობისას, ყველა დეტალზე მოგაზრდით ინფორმაცია. საგამოძიებო მოქმედებები ამ წუთებშიც გრძელდება ბათუმის ყოფილი ვიცემერის ზურაბ ბერიძის საცხოვრებელ სახლში. ახლა გამოძიება უნდა დაადგინოს, აქვს თუ არა კავშირი თბილისში მომხდარ გახმაურებულ მკვლელობასთან ბათუმის ყოფილ ვიცემერს.